Vidre ჩვენი ანალიტიკოსები ამოიქოქებიან საქართველოსში და დადებენ გათვლებს წინასწარს რუსეთის ეკონომიკასთან მიმართებაში ფხიზლობს BMG. Მოამზადა უკვე წინასწარის შეფასებები ისე რუსულ ოფიციალურ წყაროებზე დაყრდნობით. Დაახლოებით 9% დადასტურებულად შემიძლია გითხრათ, რომ არის მოცემულობა, რითაც შემცირებულია რუსეთის ეკონომიკა, საუბრობ შედარებაზე გასული წლის ფასებთან მიმართებით. Მთლიანი შიდა პროდუქტი 9%-იან კლებაზე და თანხობრივად რუსეთის მთლიანი შიდა პროდუქტი უკვე შემცირებულია 30 მილიარდი დოლარით. Ვლადიმერ პუტინის გამეფებიდან 22 წლის თავზე, რომ გადავხედოთ, ეს ყველაზე მძიმე ვარდნაა მისი მართველობისას, ეკონომიკურ ვარდნას გულისხმობდა, მინდა გითხრათ, რომ ეს ამ ვარდნის მხოლოდ დასაწყისია. Ეკონომიკაში რაზეც გაცილებით მეტი გაგება მაქვს, ვიდრე სამხედრო ანგნებავთ პოლიტიკურ საკითხებზე. Rasat vadarep da klav vadastureb rom es aris mkhovd da mkhovd rusetis ofitsialuri statistikuri monatsemebi gasul tsertan shedarebit tsarmoeba sanktsiebis daqebis fonze 2 kviris tavze upe afiksireps 4% anklebas rats ideashi aris akhlos im monatsemebtan rats 2020 tsels gakhvdat rotsa pandemiis gamo cherdeboda da lockdownis gamo ikhureboda tsarmoebi glekhurenaze ჩვენებურად რომ თქვათ, ეს ნიშნავს, რომ წარმოების შემცირება და გაჩერება მთელი რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე უკვე შევიდა დაახლოებით იმ მდგომარეობაში, როგორიც იყო 2020 წელს, როცა ვირუსის გამო გაჩერებული იყო საწარმოების დიდი ნაწილი. Და კიდევ. Ვლადიმერ პუტინი ვერაცდება კიდევ ერთ უმობელ სტატისტიკას, რომ მიუხედავად უმკაცრესი კონტროლისა კაპიტალზე, როგორც უცხოურზე, ასევე რუბლებში, მიუხედავად იმისა, რომ ბაზისური რეფინანსირების განაკვეთი უმაღლეს ნიშნულზეა ბოლო ათწლეულის მანძილზე, რუბლმა დაკარგა უკვე თავისი ღირებულების 40%, ის ფორმალურად რჩება ჯერ კიდევ კონვერტირებადი, თუმცა რუბლი უკვე არის ყველაზე გაუფასურებული ვალუტა მსოფლიოში, რაც ასევე შეუძლია ჩათვალონ მიღწევად დასავლეთის ქვეყნების კოალიციამ სანქციების დაწესების ახალი ტალღების ფონზე. Აქვე გეტყვით, რომ კორონავირუსის ფონზე რუსეთის ეკონომიკა წელიწადში იზარალა დაახლოებით მთლიანი შიდა პროდუქტის 3.1%, და 2008 წლის გამანადგურებელი კრიზისის შემდეგ მისი ეკონომიკა შემცირდა 8%-ით. მოვინიშნოთ ეს ციფრები, დავიმახსოვროთ რიცხვები, დიდი ალბათობით ეს არის, როგორც რუსები იტყვიან, ცვიტოჩკი იმასთან შედარებით, რასაც არსებული სანქციები მოიტანს. არანაკლებ მძიმე პერსპექტივით არის წელს წარმოდგენილი ცხადია უკრაინის ეკონომიკა. სავალუტო ფონდს მიაჩნია, რომ უკრაინის ეკონომიკა მისი მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 10%-ს დაკარგავს არსებული საომარი მოქმედებების ფონზე. Ამ ომის დროს უკრაინა და მისი მთავრობა კი ახერხებს, რომ ახალ ფინანსურ მოდელზე გადაეწყონ და დენიშ მიგალის მთავრობა მალე ახალი საგადასახადო კოდექსი წარდგებიან უკრაინელი ბიზნესმენების წინაშე, რომელიც გადასახადების რადიკალურ შემცირებას და ხშირ შემთხვევაში გაუქმებას ითვალისწინებს, საუბარია მათ შორის დამატებითი ღირებულების გადასახადზე. წარმატებები უკრაინას, მის მთავრობას იმედია ქართველი ხალხის დახმარებები საქართველოს სახელით უკვე მიღებული აქვს ადრესატებს. Ასევე მიღებული აქვს იმედია რამდენიმე, ჩემი აზრით, არასწორი სამარცხვინო ამანათის, რომელიც საქართველოს მაგივრად, ქართველი ხალხის მაგივრად აწერია რამდენიმე ჩვენებური ინსტიტუციის სახელი და არა ქართველი ხალხის სახელით, რაც იდეაში გაცილებით სწორი იქნებოდა. Ამ გზავნილების გამგზავნები, ეს პირადად ჩემი აზრია, არ წარმოადგენენ ქართველ ხალხს, მათ ნაწილს წარმოადგენენ ცალსახად, და ამიტომაც გზავნილის გარკვეულ ნაწილზე და ტვირთების გარკვეულ ნაწილზე აწერია არა ქართველი ხალხისგან, როგორც ეს ცივილიზებულ სამყაროშია მიღებული, მათ შორის დიპლომატიური ეტიკეტითაც, არამედ საქართველოს მთავრობისგან, საქართველოს პარლამენტისგან. Ველი რო რაიმე ამდაგვარი ბორტი დაკომპლექტება, მაგალითად დახმარებით უკრაინისთვის საგარეო საქმეთა სამინისტროდან და დაეწერებათ შესაბამისად ალბათ საგარეო საქმეთა სამინისტროსგან, არავის ქართველი დიპლომატებისგან. რაიმე ხა ტრადიციულს ამდაგვარს ნამდვილად მოიფიქრებს საქართველოს მთავრობა. Არ უჭირთ, როგორც წესი ასეთები.
Rusuli Forbes-i Rusetis biznesis წარმომადგენლებზე დაყრდნობით წერს, რომ მოახლოეს სამ თვეში უკვე იგრძნობენ კატასტროფულ დეფიციტს სერვერების, საჭირო მარაგნაწილების და ტექნოლოგიების, რომელსაც ვერც იმპორტ ჩამნაცვლებელის, ანუ ფეიკ ადგილობრივის წარმოებით შველიან და საუკეთესო შემთხვევაში ჩინურ ტექნოლოგიებზე მოუწევთ გადაწყობა. ერთდროულად ყველა წამყვანმა დასავლეთის გამოცემამ და გაზეთებმა გამოქვეყნეს მასალა, რომ რუსეთმა დაიწყო აქტიური მოლაპარაკებები და თხოვნები ჩინეთთან არა ეკონომიკურ თემებზე და საკითხებზე, არამედ იარაღის მიწოდებაზე მათთვის. Ეს არ იქნება, ასე ვთქვათ, ღია ადგილზე დარწმუნებული ვარ წარმოქმნილი ჭორი და დიდი ალბათობით ამ თემას აქვს მინიმუმ განხილვის საფუძველი. Რას მოიმოქმედებს ჩინეთი, რომელიც მსოფლიოში სიდიდით მეორე ეკონომიკაა, თუმცა რუსეთის არ იყოს, ან შეიძლება ითქვას მეტადაც არის ინტეგრირებული მსოფლიო ეკონომიკაში და ჩინეთის ეკონომიკის ჩართულობაში საკმაოდ მაღალია დასავლური კომპანიების როლი. ეს გამოჩნდება ძალიან მალე. გაფრთხილებები ჩინეთის მიმართ, რომ არ გატოქტეს ამ მიმართულებით, წასულია შტატებიდანაც, ევროპიდანაც. Არც ჩინეთი ჩერდება იმ კუთხით, რომ ამბობს, რომ არაპირებს ვინმე მხარე დაიჭიროს ამ კონფლიქტში. პარალელურად ევროკავშირს დღეიდან უკვე მოყავს მოქმედებაში რუსეთის სანქციების ეგით მეოთხე პაკეტი. შამუშელის ქართული ნამუშევრის არ იყოს, რომელიც ქართველ პოლიტიკოსებს შემოეუპატიურად გასულ წელს, როგორც ამბობენ, ეს აქტი უნებურად მოხდაო. მოკლედ, შარმიშელის ქართული დოკუმენტის არ იყოს, ეს დოკუმენტიც, ანუ მორიგი სანქციებიც ევროპისგან რუსეთის მიმართ არის 6 პუნქტიანი და მადლობა ღმერთს, იქ არაფერი წერია მაგალითად ქართულ სასამართლო სისტემაზე. ესე იგი, ასე გამოიყურება ეს 6 პუნქტი და ახალი სანქციები, იგრძალება ყველა ნებისმიერი ინვესტირება რუსეთის ენერგო სექტორში, რაც ფაქტიურად ამ სექტორის ჩამოსვლას ნიშნავს. ევროკავშირი ცდილობს რთული ამოცანის შესრულებას, ჩამოშდეს რუსული ენერგო ნარკოტიკული ნემსიდან და აღარ იყოს დამოკიდებული რუსეთის ენერგო რესურსებზე. პერსონიფიცირებულ სანქციებს შორის არის რამდენიმე კომპანიაც: როსნეფტი, ტრანსნეფტი, გაზპრომნეფტი. თუმცა ნედლეულს მაინც შევიძენთ ჯერჯერობით თქვენგანო და ფულსაც შესაბამისად გადაგიხდითო, ბრძანებენ ევროპელები. რუსეთი კარგავს ვაჭრობისთვის საჭირო ყველაზე მნიშვნელოვან სტატუსს მსოფლიოში და ეს სტატუსი შეუჩერეს უკვე ამერიკელებმაც და აგერ წამოეწიეს ევროპელებს. ეს ნიშნავს განსაკუთრებული სიმარტივის პროცედურებს ვაჭრობაში ქვეყნებს შორის. ასე აღარ იქნებაო. ევროკავშირი წერს სანქციებში, რომ ყველაფერს გააკეთებს, რომ რუსეთი გაირიცხოს საერთაშორისო სავალუტო ფონდიდან და მსოფლიო ბანკიდან. Ну, მე მგონი, ეს ორი ყველაზე ნაკლებად აღელვებს ამ შემთხვევაში რუსეთს, თუმცა ეს ფაქტორია. ხო. და დედაზეც და მგონი მამაზეც იფიცება ევროკავშირი, რომ პერსონიფიცირებული სანქციები გაგრძელდება პუტინიდან დაწყებული ყველა მაღალჩინოსნით და მათი ოჯახის წევრების მიმართაცო და ასევე არც გქონდეთ იმედი, რომ კრიპტოებით შეძლებთ გვერდის ავლა სანქციებზე. აგერ ვართ ჩვენ ევროპელებიო. Ursula von der Leyenის განცხადებაში ესეც აღნიშნულია, ანუ გადაზღვევა, რომ რუსეთმა შეძლოს ტრანზაქციების წარმოება კრიპტოებში, მიუხედავად იმისა, რომ ომის დაწყებამდე პუტინი არ წყალობდა კი არა, კრძალავდა და ახლაც შეზღუდულია კრიპტო ოპერაციების დიდი ნაწილი რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე. მოკლედ, ფუფუნების საგნები ასევე ერთ-ერთ პუნქტად აკრძალულია ევროპიდან, ანუ მათი ექსპორტი რუსეთში, ასევე აკრძალა შავი მეტალურგიის წამყვანი პროდუქციის იმპორტი რუსეთის ფედერაციიდან. ბუმბერგი იმასაც წერდა, რომ 50.000 ევროზე მაღალი ფასის მანქანები ვეღარ შევა რუსეთშიო. Ну, რა ვიცი, რა ამბავია ეს 50.000 ევრო რუსებს და კიდევ რამდენიმეს აქ საქართველოში დარჩენილს, რამდენიმე ტვინგაყინულს სულს, რომ მთელი ცხოვრება გადაადგილდეს მაგალითად ნივათი, ან აგერ მშვენიერი ლადა ჟიგულითი 06-ის ძრავზე. Და ვერ გავიგე, რატომ უძღუდავ დაისრულონ მაგალითად აი ეს რუსული ოცნება. თუნდაც რუსეთში და თუნდაც მათ აქაურ მიმდევრებს. ისე მძუქნიად არასდროს ჩამოსულან ამ ვითომ ავტომობილების საჭერა. სანამ გავაგრძელებთ ევროკავშირის სანქციებზე საუბარს, ერთი ვიდეო მინდა გაჩვენოთ, აი ახლა ხედავთ ეკრანზე. ეს ვიდეო არის უკრაინიდან და ის ყველაზე კარგად ასახავს სხვაობას
patriot ucrainelebs da Jigulis ეგრეთ წოდებულ მიმდევრებს შორის. Აი ეს ავტომობილი ერთ-ერთმა უკრაინელმა საკუთრებაში მყოფი გადააკეთა სპეციალურ სამოძრაო სამხედრო საშუალებად. Რათა უკრაინის ქალაქებში მოხდეს პატრულირება სხვადასხვა დივერსიული ჯგუფების განეიტრალებისთვის და ცხადია ბრძოლებში შეცვლაც. Შეხედეთ, სახელდახელოდ მომზადებულია ყველაფერი საიმისოთ, რომ უკრაინელები შევიდნენ ბრძოლებში და აი ესეთი სახელდახელო კონსტრუქციები არის რამდენიმე დამზადებული. აი ახლა მითხარით, გარდა იმისა, რომ ფაქტობრივად ბელორუსების ნაწილიც და ამბობენ, ოღონდ გადასამოწმებელია, რომ ბელორუსების სპეციალური დანიშნულების რაზმის ლამის ვარსამბობს იომოს უკრაინელების წინააღმდეგ. აქაურებს და კიდევ ერთხელ და ხმამაღლა ხომ არ შეგვეთვალა რუსებისთვის, რომ არ ვაპირებთ სანქციებთან მიმართებაში რაიმე ისეთი გადაწყვეტილების მიღებას, რომელიც დასავლურ სანქციებთან ჩვენ უხერხულობაში ჩაგვაგდებდა. Მე მგონია, რომ ეს პოზიცია ჩვენ გვაქვს მკვეთრად დასაფიქსირებელი, რათა აუცდეთ იმ შესაძლო გაუგებრობებს, რომელიც სხვადასხვა საფინანსო ინსტიტუციებთან გველის მომავალში აი ამ საერთო სანქციების ფონზე, რომელშიც პერიოდულად შეიძლება საქართველოს მოყვეს. ასევე, ხო, ევროპის საჰაერო ფრენების უსაფრთხო ფრენების სააგენტო EASA უკაცრავად აცხადებს, რომ აჩერებს ყველა გაცემულ სერტიფიკატს რუსული ავიაკომპანიებისთვის, მათ შორის სამოქალაქო ავიაციაზე, რაც ნიშნავს, რომ ვერცერთი რუსული ბორტი ევროპის ცაზე ვერ იფრენს, რომ წარმოვიდგინოთ, რომ მათთვის ცა არის გახსნილი და შესაბამისად ჩერდება მინდა გითხრათ მათი სარემონტო ტექნიკური მომსახურებაც. ანუ არავინ და ვერავინ შეაკეთებს რუსეთში არსებულ ავიალაინერებს. ეს ხო ევროკავშირის აი სანქცია იმ ოპერიდან არის, როცა რუსეთის პრეზიდენტმა სხვადასხვა მოსალოდნელად მოაწერა ხელი და ექსპროპრირება გაუკეთა ყველა იმ თვითმფრინავს, რაც რუსეთს ჰქონდა ლიზინგის წესი წამოღებული, მეტწილად ირლანდიული კომპანიისგან. კანონში ცვლილებები შესულია და რუსეთი ირეგისტრირებს ამ თვითმფრინავებს. მერტმა შეარგოთ აქ კბილი კბილს, თუ როგორ არის, კბილი კბილს, ხო, მოქმედებს, აი ეს წესი ტრადიციულად, ამ წესით არის პუტინი წარმოდგენილი, თუმცა თუ გადაიკითხავს თავისივე სხვათშორის რუსი ავიაექსპერტების დასკვნებს, რუსეთის მთავრობა აღმოაჩენდა, რომ პირველი, მათ არ ეყოფათ ბორტები, თუნდაც მარტო ამ ტიპის ფრენებისთვის, თუმცა ახლა შეიძლება ეყოთ, იმიტომ რომ ჩაკეტილია მთლიანად ცა, მაგრამ თავის დროზე შიდა ფრენებისთვისაც არ ეყოფოდათ და ქვეყანაში ჯერჯერობით იდეაში საერთაშორისო ავიაკომპანიებიდან ამ დრომდე ბოლო მარტო Turkish Airlines-ია შემორჩენილი მსხვილი ავიაგადამზიდველიდან. და ნახოთ, მერე როგორ წავა ეს ვითარება და ხო, მეორე, უფრო მძიმე ამბავი. 2-3 თვეო მაქსიმუმო ამბობენ და წერენ რუსი ავიაციის სპეციალისტები. აი ამდენს გავკაჩავთო მაქსიმუმ, თუ უცხოელები არ მოგვაწვდიან შესაბამის მარაგ ნაწილებს და სარემონტო საშუალებებს. მე აი ამ ჩამორთვეული ბოინგებითაც ფრენა იქნება უკვე მაღალი საფრთხის შემცველი. სწორედ საქართველოში არიან რამდენიმე ეს პილოტები და არიან ასევე ბიზნესმენები, რომელთაც სიამოვნებით გავაგზავნიდი მიმინო სტატუსით რუსეთს. მაინც მათი მენტალობა და ხედვაც არქაული დარჩა. ვერც ქართულ პოლიტიკაში ჩაეწერეს და იუარგეს, ვერც ადრე და ვერც ეხლა. და მით უმეტეს ავიაციის მესაფლავებად იქცნენ და იქნებ შიგ დედა რუსეთს მაინც გამოადგნენ. ჩემი უსაყვარლესი ვახტანგ კასნაძინავიჩის ჩიტოგვიტოსაც გავაყოლებდი სიამოვნებით უსაფრთხო ტროიანონ რუსეთის მშობლიურ ცაზე. ბუბაკი გაბიძეს კი მოკითხვა ძალიან დიდი სიყვარულით, ჯანზე იყავით, თავსაც გაუფრთხილდით, მოწევას თავს მაინც არანებებ ჩემი არ იყოს და თავს მიხედოთ ბატონო ბუბა.
Bubas Gaxene Baze, Bubas Gaxene Baze, Mșobliu, Riala, Repsat, Miuhedot, Imedi Maxum, Sakatovos, Helis, Plebaši, Tarčenili, Patriote, Mecilat, Mis Economic, Urgunci, Amzadeben, Ramdeni, Mescenars, Vitare, Vistuis, Romelic, Aucile, Vlad, Mobrundeba, Sakatovos, Morik, Economic, Urtul, Vitare, Bata, Probleme, Bata, Tsadia, Tsadia, Sadrat, Šeudzlept, Da, diversificire, Bata, Gavakete, Tsadrat, Sadrat si se umoin dome ben, sahem si posharze, pulis ga keteba, sata calke uli, targe bigadarce. Nahot, nahot. Želoba gwekneba, namdulat gwekneba, im realobaši, rom sakartološi. Ce mi-a zis? Ca sa kotrebele, irthalde samu da mut unda gagotrdes. Ta unda gagotrdes ara ise, rogor cehla, ramdenime gagotrebi sakme. Absolutorat formal obistuis mi dinare valdebulebe bichamo sa cerat mi dinare obsara. Aramet ubralot unda gakrnen, rogor chorcmete bi kartuli biznesis lanchaptida. Ai seti chorcmete bi da parazite bi arian, sakartolos economikis, ce mi-a zis titkmis kola industriaș. Da trebuie მშენებლობა developmenti dan da დასრულებული gnebat მეღვინეობით, gnebat aviatsiit, gnebat sva industrieebshi. Miuhedavad imisa, rom sakartvelos resursebi 2022 cels isedac limitirebulia da moguitsebs gardulat damatebiti resursebis mobilizeba, anu valebis mozidva, ageba, me didi imedi imaks rom sakartvelos mtavrobas eqopa Eopa, imdeniwe gonierebă, rom industriebis parazitoli da finanseba da subsidireba ar moahtinus. Da realuri economikis ganvitarebis modelze gadaeckos. Nu da ahlobit ise ishromos, rogorc es magalitat gaaketes, tundac igive rusuli vitibi bankis kartuli kompaniis magalitze, roca eronuli bankis shvata chartulobit, mimdinareobs vitibis kartuli portfelis gadaqindva. Sva cartul comercial bancaze, da, mi-a dat gitratul, Gergerobit, Mata Wangarci, Merasa Sukure, Bazis Banki, da, Libertia, sa banco sectoris, da, sa zuga doibat, sa se ve elis, sunt aurobis gadat spotile webs, e greț odebul sa pensio, hovul fiur gasat semnele pe tandaka și rebit, roca ateches, martueli partii, politico se ma, da, mata mitma sinilma, politico se ma, care șali cicași, da, Morik Gerze, da, azianez bancabis, sa finanțul sistemului și da, sfatul și concretul bankii reputația. Ai hla, helun uraci am sire sa, samo mare blosesc și procentile, zemu da napireben 8 milioane laris da subsidiere bi cepnan concurentul i garemo ahali tenderistuis. Kibatono, velit, velit ta am gadat scotile bas, velit a sebe drăulat de gamci roalet, da vidre cartueli, magalitat prin au businessmen, șeleba, Eldrul, Misterian, Ruzetis Bazars, An, Misterian, Iosep Stalins. Manam de cartul lui Larim, Siredit, Magram, este logicuri, emoțiuri, ponișem de gagzeleb, gamarebas, Tshadia, Molene, Bisgan, Vitare, Bisda, economice, sindicații, Ponze, Lari, Lari gagzeleb, Stortmans. Es tortmani nișnavs rob, barem gavagdelot bubas chito guritos motivebze periodulat gamqardeba da zogjer anu upro ishvatat gaupasurdeba. Laris gaupasurebisash chemi azrit faktori iqo rusuli sakredito baratebis mplobelta rogor gitkhat erdrouli mishveba chvens sabanko sistemaze, rotsa mat sanktsiebis shishit charbat gamoitane shedarebit valuta, nu rezervabit da liquidobit ki vart gamorcheuli kopcia kveqana sakartvelo, magram veritase chveni safinanso sistema eset char motkhonebs da mokali qipia mains da tsire ekonomikis safinanso sistema, tumtsa masze didi albatobit mains dadebitat imokmedebs da sheizleba garkveulzilat da kompensiros gadmoritsxvebi, anu remitensebis danaklisi sakartveloshi gadmobargebulma, na vitsi albat aseulobit ojahma, tu personebma, romebic, uka binepsac kirauben, akaur samzareulos da huinosac adideben, da imedia ukrainis da sakartvelos sadgirdzelobit xstian sadilebsac uke kartul sivtseshi da kartul ojahobebshi. Am adamianebis didi natsili tu icit rom IT specialistebi arian. Dia hasia. Ahali tehnologie bis,
აღიარებული გამოჩენილი სპეციალისტები არიან, რომლებიც უკვე სიმართლე გითხრათ, ემზადებოდნენ კიდე ომამდეც რუსეთის დასატოვებლად, მას შემდეგ რაც კრიპტოების და სხვა სავაჭრო პლატფორმების აკრძალვა დაიწყეს რუსეთში ომამდე, გაცილებით ადრე. Რუსეთში ფიქრობენ, რომ სანქციების ფონზე იქაური რუსი IT სპეციალისტების დაახლოებით მესამედი დატოვებდა რუსეთის ფედერაციას და საცხოვრებლად სხვაგან გადავარგდებოდნენ. Სხვაგან ნიშნავს, რომ მათ შორის მიგრაცია ცალსახად დაუცებად იქნება საქართველოში. Ak ar ხდება ისეთი ამბები, მაგალითად როგორც მეზობელ სომხეთშია, სადაც ლამის ყოველი კვადრატული მეტრი შევსებულია რუსეთიდან ემიგრირებული მოქალაქეებით. Მოკლედ, იმედი მე მაქვს, რომ მაინც საგარეო საქმეთა სამინისტრო, რომელიც წარმოდგენილია და იქ დარჩენილნი არიან ჯერ კიდევ პატრიოტები, მოიფიქრებენ სხვადასხვა თემებს და შეზღუდვებს, ან დათქმებს, ან აღრიცხვის გარკვეულ სისტემას. ეს ალბათ მაინც ვიზირების გარკვეულ წესებს და რეგულაციებს უკავშირდებათ, თუნდაც იგივე აგერ შემომბატონო, რაც მაგალითად საქართველოს ბანკმა მოიფიქრა. Როცა გარდა იმისა, რომ ყველა მათი პროდუქტი ლამის უკრაინის ფერებშია ბრენდირებული, ერთ-ერთი წამყვანი სისტემური ბანკი უცხოელ კლიენტებს, როგორ გითხრათ, ფაქტიურად დაიძულებს აღიაროს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და რუსეთის როგორც აგრესორი სახელმწიფო სტატუსი. Ხო, მარტივია მოსაფიქრებლად? ალბათ. მაგრამ უნდა გული, უნდა იდეები, რთულია შესასრულებლად, მინდა გითხრათ, ახალი იდეები, მაგრამ დაიჯდება თანხები, აი ესეთი გადაწყობა, რაც უნდა საქართველოს ბანკმა მოახერხა. Კი ბატონო, ეს არ არის სიაფის სიამოვნება, მაგრამ ამას წინათ მომიწია ერთი არც თუ სასიამოვნო სამართლებრივი პროცედურის გავლა, რასაც საქართველოს ბანკის ფილიალში მისვლა დასჭირდა და ერთი სიამოვნება მივიღე საქართველოს ბანკის ფილიალის სტუმრობისას, რომელიც საქართველოს გენერალური პროკურატურის მიმდებარე დარის ორთაჭალაში წარმოდგენილი გორგასლის ქუჩაზე. Მე მადლობა მინდა შეუთვალო, კარგახანი არ მქონია ჩვენს მეგობრებთან ურთიერთობა საქართველოს ბანკში. Და მადლობა მინდა უთხრა ესეთი მაგალითისთვის და საქმისთვის, რომელიც ჩემი აზრით ნებისმიერ რეკლამაზე თუ სარეკლამო კლიპზე უკეთ მუშაობს ეს ამბავი და დარწმუნდებით თუ ეწვევით საქართველოს ბანკის ნებისმიერ სერვის ცენტრს, სადაც ნახავთ ოპერატორებს, მომსახურებს და თუნდაც ამობიჭდილ რაკითხავთ ქვითრებსაც კი. სხვა ქართული კომპანიები სერიოზულად არიან ჩართულნი უკრაინის მხარდაჭერის თემაში. Ხო, მასზედაც მზადდება, მინდა გითხრათ, ანუ ქართულ კომპანიებზე პუბლიკაციები Forbes-ში, რომელსაც ამ დღეებში შემოგთავაზებთ. აქვე კიდევ ერთხელ მოკითხვა მინდა შეუთვალო ჩვენ საელჩოს და საკონსულოს უკრაინაში, ჩვენ სიქაურ დიპლომატებს და ასევე ქართული საჯარისო ლეგიონის წარმომადგენლებს, ვინც მშვიდობის სადარაჯოზე დგანან იარაღით ხელში უკრაინის მიწაზე და იცავენ მშვიდობას არამხოლოდ უკრაინაში ან რეგიონში, არამედ მერწმუნეთ მთელ მსოფლიოში. Და მადლობა ბიჭებს ამისთვის, ყვებით მათი ვიდეოებით და ყველას ჯანმრთელობას გისურვებთ და გავფრთხილდით ერთმანეთს და საკუთარ თავს.